შენი ხმა გევიკე ჩემი ტიტეშევი. ახე რა ხდება? კიდე ერთი მოიყვანეს ბიჭო. キラキラのメイド服も足させてくれ。 1 2 და 3 რაკენი ბიჭო ეს. ხელები მაღლა აწიე. იაპონიაში მივდივართ ბატონებო. გამარჯობა, მე შუტელი ვარ ყლაპიაშვილი. მე გია წაყვერაშვილი. ოღონდ გვარია ესეთი. გია წაყვერაშვილი, ხოთ მეგობრებო ტაშით შევეკებოთ მას. გია, მამა ჩემმა, მე და ჩემ ძმას ერთი სახლი დაგვიტოვა და ამას გაყიდვა მოუნდა. წადი დღეს და ნახე რა საფკარია. მან გავიზარდე მე. მაგის გაყიდვა არ იქნება. ეს რა ჩემი ჩუმბა ჩამბა. ამის გამო ხოცავენ მამა ჩემი და ბიძა ჩემი ერთმანეთს. შენი სახელი? ტირე. ეფსია. ვის ეფსია? ვის ეფსია კი არა, დირექტორი ეფსია ქვია მაგ გოგოს. ჩემი ბიძაშვილია. დირეს მოფერებით ეძახიან. მეგრელი გოგო შეგიყვარდა ბიჭო? ვაჰ, ერთი სული მაქვს როდის დავიწყებთ. სადაა ეს შამანი ამდენ ხანს? ხო პარტახო, ოლიკ რა შვები? გაიჩითე რა, გაიოზის ძებნას ვიწყებთ. გაიოზის საძებნელად ვცალია ახლა მე. შამანთან ვარ და მე გადმოგირეკავ. რა შამანთან? ახლავე გეტყვი რა შამანთანაც. ეს მეგრელები რომ ფაროსანებივით მოედეთ თარსულას და შენი ბიძაშვილი რო შებაყარე, შენ მეგრელი გოგო შეგიყვარდა შამანი რა შუაშია. იმ შუაშია რომ მიმასწავლეს ბიჭო. ადამიანებს სხვების გადაყვარებაში ეხმარებაო, მიდიოდა გიშველისო. სისულელე. სხვათა შორის, ბატონო ბაჭო, ეს კაცი თურმე ტრაქში შეყვილ ქვიშასაჩველის. უმკურნალე დროზე გიჩევნია, თორე ტვინისკენ თუ დაიძრა ექვიშა მერევსო. იდიოტი იმენა, მაგის იმედზე ვერ ვიქნებით. წამოდა ჩვენ ორმა მოვძებნოთ გაიოზი. ვახ, ერთი სული მაქვს როდის დაიწყება სეანსი. ისა, თქვენც პირველად ხართ ბატონ შამანთან? იცით მე მესამედ ვარ, ძალიან დიდი პროფესიონალია, ოღონდ თავისებური მუშაობის მეთოდი აქვს რა, პროცესს უნდა მიენდოთ. რა მეთოდი? ჩუ, აი, მოდის. მე რა ვთქვი? სულ ერთ დავუწყავ, ვიც ხართ? მე რა ვთქვი? ესენი რო შემოვლენ, ჩვენ მაგრად უნდა დავდგეთ იცოდე. უფრო მაგრად ჯდომა გავაგრძელოთ ჯობია. ჯერ ერთი სხდომა და მერე 2 და 3 ყველაფერი ტრაქსინელებს უნდა დავაბრალოთ. იმ ჯიჯალზაპურ კირტუ. ცუ, ჯუჯალზაპუტ კირცუ. არა ბიჭო, ცუ არ იყო. ბიჭო, რა მნიშვნელობა აქვს? არანაირი, ტრაქსინელების ხომალდის ბრალია ყველაფერი. თორე მე აქ ჩამოვედე და თურმე ვიღაცას შემთხვევით თავი მოვაწყვიტე თუ დავაჭყლიტე, მე რა შუაში ვარ? ლოგიკურად ასე არა? და ფურცგლა ბოზიშვილი ვიყო, კრისტალს ბაზრობ. ხო ბიჭო, ხო. თქვენ რა სიტყვით ქალბატონო არ გეთანხმებით? ყველაფერი რიგზე იქნება, კაცო. ისე შვილს კი ვხედავ მე, ალბათ თქვენი ქმარი როგორ ნერვიულობს. გაშორებული ვარ? ვუინ ათელში ამყოფოს უფალ კი არა და კარგად ამყოფოს კაცო თავის გზაზე. სხვაში ქალბატონო იმდენი თევზია. ბევრი რომ არ გავწელ გამოვწელო, ყველაფერი შეიცვალა. დავიდან აქ იმისთვის მოგიყვანეთ რომ დაგვესაჯეთ. მაგრამ მერე რაღაც ძალიან ისეთი მოხდა. აუ საიდანღაც მეცნობი შენ. მოკლედ აღმოჩნდა, რომ ის გოგო თქვენ რომ თავზე დაეცით, რობოტი ყოფილა. ჩვენს იმპერატორს თავად სურს თქვენთან გასაუბრება. ეს ულვაში სუქონდა შენ ჯიმა? მოიცა ემაილ რა. რა იმპერატორი კაცო რა ხდება? შემოჭრა თურმე მთელ ქვეყანაში. თქვენ კიდევ ამის გამოაშკარავებაში დაგვეხმარეთ. ამიტომ გაემზადეთ ახლა და ზედა სართულზე დაგელოდებით. აი ქალბატონო ხომ გეუბნებოდეთ მე ყველაფერი კარგად მეთქი რა შეჭირდება აკამად ნერვიულობა და ირტვანების გაჩვლა და თან არ გიხდებათ რაღაცნაირად იცი იაპონიამ გაიგო დრო აღარ გვაქვს არა დაძლევს კომფორტი შევიქმენი. ლუდის კილებიც აკიზეთით აქვს გადავსებული. მზადება დაიწყეთ პროექტი ლეგიონისთვის. კაი, ოღონდ ჯერ ამ თამაშს აგავიყო ამ ბოლოში. რაღაცებს მუღამი დაუჭირა ხო იცი შენა. ქეთ ლუდი მომიტანე სანამ დაიწყება რა. მეორეც მომიტანე რა სანამ დაიწყო. რის დაწყებას ელოდები? ერთი ლუდიც რა თორე იწყება უკვე.
რა იწყება კი, მაგრამ მთელი დღე ეგრე უსაქმურად უნდა სვა? აი, დაიწყო. ვინ იყო ის არანორმალური? რა კია? რისკია? ან რა აფთიაქები უნდა დაიხუროსო ვერ გავიგე. დევი, ეგ სახლი დაწყევლილი ყოფილა. ბულდოზერი დავიქირავე, უცებ გადაულის, მიწასთან გაასწორებს და ხო. რა? ახლავე გააუქმე. არავითარ შემთხვევაში, პრინციპის ამბავია. მაგ სახლის ბრალია ვიღაც მეგრელი რო შემიყვარდა. არ ხუმრო პოლიკარპე. ბულდოზერი გააუქმე თქო, თორემ რაც მოხდება, იმაზე პასუხს არ ვაგებ. პოლიკ, ეს რობოტია. თან ძალიან საშიში რობოტი. ამ ქვეშატრაძა მოღალატესაა უყურე ეტაპა 1. ჰი, მამა მიბოზა ბიჭო. ახლა ზედმეტი მოძრაობების გარეშე გააკეთებთ იმას, რასაც აკეთხვით, გასაგებია. შენებს იქიდან ხარ თუ კასპიდანე, რანაირად ლაპარაკობ? ობოდიში ახლა რო ვერ მოგილბეი გული ჩემი ხმის კაბელებითა. აწიეღელი მაღლა. შენ იცი მე რამდენი დიშლა ბოროტ მოქმედი ხარ, ვინც აქ მოგვადგა? ჯერ ჩლიფინა იყო, მერე შავი ქათმები, მერე განდრონი, მერე კობა, მერე ხრინტატორი, მერე კატაკლიზმა. არა ეს კაი ტიპი იყო. და ფუკუნდუსი. იცი ვაფშე ვინა? სახე გავაძრე მაგას. დაასრულეი. არა, სულ ერთი სიტყვაც დამრჩა. ვალდუს. რობოტებზე არ ჭრის მაგ შელოცვაი. და ახლა რა? უნდა დაგხოცო? რა დაგხოცო ჯეჯემისა, ვიღაცა მოსტრი კი არ ვარ მე. საკუთარი რასის გადარჩენას ვცდილობ უბრალოდ. გულში ჩამწულა შენი ნათქვამი და სულიერად მომცელა. ხო და მაგ მოცელილი სულითა ადგებით ახლა სარდაფში ჩახვალ და მიწის ქვეშეც მოესიყვარულებითა. მოგაკითხავენ მერე და გადაგიყვანენ და ცულ ადგილასა. და ვინაგავი გადაყარე რა. დედა გვიშველე, მამა რობოტი ყოფილა და ჩვენი ჩანაცვლება უნდა. ვუი რა კარგია, მაშინ ზედა სართულზე ის გადამწვარი ნათურაც ჩაანაცვლე რა. 3 თვეა გეხვეწები. გია, მომიყევი ერთი ოდი შაგანაცვლეს. კაროჩე, წვიმდა. ცუდი ამინდი იყო. იმ დღეს სახლიდან გამოვედი თუ არა ეგრევე ფუნაში ჩავდგი ფეხი. მოიცა ფუნაში? ეგ ფუნა სად იყო? ხერო დგას შენი სახლის წინ? კი. ის დაბალი ხეროა? კი. და რა იყო? შენ ხომ არ მოგიჯომს მან? არა, არაფერი კაცო. ძროხის ფუნა იქნებოდა. ისე მან ძმაო ტუალეტები არ არის. არ შეიძლება ეგრე. იქნება კაცს უჭირს. ხო და მოკლედ წვიმდა რა. რაღაც სევდიანი ამინდი იყო. ბიჭო, რა წვიმდა და სევდიანი მელოდიები. მოკლედ მოყევი. აი გახსოვს ასულაში რომ მოდიოდით? გზაში ჩემლექს რო გიყვებოდი და შენ მითხარი, გია ჩაიჯვიო? და შენც რა თქმა უნდა ჩაისვარე. მე ისკენი? რას მთხოვე? ჩემი სურვილი ჩავიჯვი? არა, რა შუაშია ეგ? არა, ჩემი სურვილი ჩავიჯვი მეთქი? გეკითხები ბოზდავეცი. რაზე ბრაზდები, ბიჭო? ტიპს ერთხელ თხოვე, ჩემი მეჯვარე იყავითქო. ქორწინების სახში ვარ. ტიპი იმენა ენას სარაჩერებს შუა ცერემონიის დროს. ჩუმად ვეუბნები, მეთქი გია ჩაიჯვი რა. და ტიპმა იმენა ჩემი ცოლის მეჯვარეს არ მიაჯვა. ახლა მაგი რავი, რავი პიზდეცია ზმა, რა ვთქვა, კიდე კაი ცოლზე არ მიგიჯვა პირდაპირ და კიდე არა უშავს ზმა. მაინც დაშორდა იმ გოგოს მაო. ამას ისეთები აქვს ჩატარებული? უყურე შენ, შესვენების დრო მოსულ. წამო დარბაზში ევიდე, თორე რაღაც ძალიან მომიფოფლო და კუნთები. ხო, ნახე რა სუფრა გაუშლიათ. კარგად ამოსკდი რა. სასმელიც კაია, ქალბატონო დაგისხავთ თქვენს დალიათ. არა გმადლობთ, ერთხელ ვცადე და არ მომეწონა. რავი აბა, მოწევთ? არა, ერთხელ ვცადე და არ მომეწონა. ადამიანს ასე არაფერი არ მოწონდეს, არ გამიგია მე? არა, რატო? ჩემი შვილიც ეგრეა. დედის ერთაა ხო ალბათ? ბატონებო, მიეგებეთ იმპერატორს და მის თარჯიმანს. შენ ვერ გადაგვითარგმნიდე? მაინც უფრო პროფესიონალური სახე ჯობიაო და რა ვიცი მე. こんにちは、私はインペラトルです。 ისაო, რა ქვია, გამარჯობაო, მე ისა იმპერატორი ვარო. 君はロボットの侵略について前から知っていたのか? ისაო, თავიდანვე დაპლანული გქონდა თო რომ იცოდითო რობოტების შემოსევა რო იყო პლანეტაზეო? ვიცოდით კაცო, აბა არ ვიცოდით, იმ გოგოს ტყუილად კი არ დავეცით ჩვენ თავზე. ყველაფერი ჯიჯალ ზაბუდ კირტუ პაჩუნის ბრალია რომ იცოდეთ.
ისა შიტეიაიო სორია შიტესა ხოდა ანუანანი ცუკონდანო ვამურდა ჯიზარ პუტურ კირტუ პუჩუნ ნოსეი დაკარანა ნანდატო ვერაფერი ვერ გავიგეო მე რას მომჩერები ხარ უკეთესად გადაუთარგმნე რაებს ბლუყუნებ მან ისა ჩემი ნათქვამი ვერ გაიგო რა ვერ გაიგე კაცო შიტეიაიო სორია შიტეტა სამეთქი ミスターエメール、あなたたちは私たちの建物を壊しました。だからその責任を取って、ロボットの調査に対抗する私たちの捜査を指揮してもらいます。ისაო მოკლედო ბევრი შენობაო და ამტრიეთო და ამიტომ დანაშაული რო გამოისყიდოთაო რობოტების წინააღმდეგ გამოძიებას უნდა უხელმძღვანელოთაო რა კი ბატონო რა პრობლემაა 1 2 და 3 ამხოცავენ ბიჭო გადავრჩით მაგრამ ნეტა რა რობოტებზეა საერთოდ ლაპარაკი ვინმე რამე იცით ამის რო იყო ახლა კითხები ის სახლი უნდა დაინგრეს და საერთოდ რეალური მამაჩემი სადაა მამაშენი არ ვიცი ალბათ სხვებთან ერთად მიწის ქვეშ პოლიკეს რობოტი ვინც მამაშენი ჩაანაცვლა მთავარია და ძალიან საშიში ვა და შენ ჩემი ჯიგარი მეგობარი რატო გაიჭიტე ვითომ ყველაფერს რო აქ მეუბნება და მეხმარება რაღაცას დიშლაობ შენ არ ვეთანხმები მია მეთოდების გამოყენებას რითაც ჩემები მოქმედებენ ვირიშვილებო რევას მან რა გინდათო ოჯახს გვეკ უნდა დაიბრიდე მამაჩემა კუბოც კი შეუკვეთა იქ მამა შენი არა დროზე შემოდით კაროჩე ერთი კვირის წინ შევატყვე რომ მამა შენს რაღაც რიგზე ვერ ქონდა რაზე შეატყვე თითქოს ყველები გამოებაო ყველაფერზე მეთესლებოდა ხო და მან დუიეჭვე რა იმის მერე ვენტილაციაში ვარ გექნა მერე რამე ერთი კვირა აქ რასაკეთებდი პირველ დღეს რესურსები მოვიმარაგე და ვენტილაციაში შევძვენი იმ საღამოს იქ იყო და არაფერი გამოვიდოდა რესურსები გამოვიყენე რომ ენერგია მომეკრიბა მეორე დღეს უკვე წასული იყო მაგრამ რესურსებმა უკუჯვენებები გამოიწვია და სხვა რესურსებით უნდა მემკურნალა რომ თავი უკეთ მეგრძნო თუმცა გადაჭარბება მოხდა და მესამე დღეს წნევა მქონდა კაი გასაგებია კაცო რამდენი ხანია აქ ხარ რა ვიცი საათის წამოღება დამავიწყდა მაგრამ იმდენი ვიჩალიჭე რომ გასასვლელები დავამოღამე წამოდი გარეთ გაგიყვანთ ნესაინგი ჩვენ ამ ადგილას დავიცით ხომალდით ხო დავიწყოთ აბა გამოძიება 1 2 და 3 მოდი თქვენ წადეთ ახლა და ადგილობრივები გამოკითხეთ ძალიან მაინტერესებს თქვენ როგორ ხართ ქალბატონო ხომ ყველაფერი რიგზეა კი ისე მოდუნდით და ჩვეულებრივი ხმით დაილაპარაკეთ რა კარგი გისმენ ბატონო თქვენი სახელი ქალბატონ ელაპტრიშვილი ქალბატონი ქვიათ სახელად აი ვაფშე რა ქალბატონი ბრძანდებით გიჟდები რა მომისმინე ბიჭო SDI-ის აგენტი ვარ ჯონდო 707 ჯერ ხო გეგმები ამირიეთ მერე ხო პირდაპირ იაპონელების ხახაში ჩაგვაგდე და იმენა მთელი გზა რაებს ბაზრობ ბიჭო აი იმენა არ გიტყდება მე რა ვიცი ძმაო შენ თვითონ მითხარი ქმარს გაშორებული ვარო იმენა ტიპი დგას რა და ბავშვია ქალს კერავს მეც მაგას ვიძახი ვაფშე რასასტავი ხარ თქვენ 1 2 და 3 ემაილი ვარ კაკაჯია თან იმენა ლიჩნად მეშინოდათო ეს პლანეტები მართლა გადააოხრეთ რასაც ყვებოდით სიმართლეა ის 4-იანი მართლა ტრაქში შეიტენე რა გადავაოხრეთ ყველაფერი შემთხვევით მოხდა თუ ისმენდი წესი არათ მოგესმინა აქედან უნდა დავითესოთ თან დროზე ჩუმად მოდიან იცოდე ჭყვიანად იყავით ბიჭო შენ ბიჭო მომისმინე ხოდა ქალბატონო ეგ ერთი ტიპი იყო ვინც მე მებლატავებოდა და პლანეტაზე კაცი არ დარჩენილა ცოცხალი ისეთი ადამიანი ვარ მე რა ჭირს მან ნესტიანი ხო არა გონი უფრო კუნთებში გაგშენ ლესტი ვაიმე ბატონო გია რო გხედავთ აი სულ დადებითი ემოციები თვისები თქვენს პოეზიაზე ვანძრევ რა კარგი ლექსი წაიკითხეთ წინაზე პირდაპირ საოცრება იყო მე პოეზია ვთანგავ სიტყვებს ვაკონესებ ხელი დამიდე გადავწევ მაშა გირებს არა ვწევ სოიდან აგონდება ამ ადამიანს ესეთი გენიალური ფრაზები სულ არ გეტყვება თუ ცალყოლაშვილი ხართ არა
ძმა, ეგ გვარია ეგეთი, ისე ორივე მაქვს. ორივე რა? ყვერი? ძალიან კარგი. ისე მეც წელექსებს და თქვენის ნებართით წაგითხრათ ერთ პატარა ამონარიც. პოეზიის ღამის მერე არ მასვენებს ფიქრი ღია, ხედავ როგორ ამაღლდება დიდებული ჩვენი გია, როცა გია ლექსებს ყვება ჟუანტელი მიulis ტანში, ოღონდ ამა ლექსი მოყვეს, თუნდაც სარი მხარეთ ტრაქში. და აჰა, ეს სარი და მხარეთ ტრაქში ვისაც გინდა. ჩუმად ბიჭო, რაღაცა ხდება. მომსახურე პერსონალის საყურადღებოთა. ვიწყებთ მზადებასა პროექტი ლეგიონისთვისა. პროექტი ლეგიონი რა არის? უეჭველი გეების აღზევებას იწყებენ, ძმა, წყალი არ გაუვა მაგას. მე უფრო ლაგატკით მოკლული ჩიტების, გაუბედურებული დედები ხომ არ გვიტევენ მეთქი, ამას ვფიქრობ. რაულ, რა პროექტი ლეგიონი? რა იწყება, არა გვიხსნი? შენი რაული ვარ მე? აბა რა დაგიძახო? ბატონი რაული დამიძახე, ჩემი ნენეზე. ბატონო რაული, თქვენ დედა შ***ით. ეხლა ლაგატკის წელვა ვიღას უყვირს. აგერ ასეთი გენიალური პოეტი უნდა გყავდეს გამოწვეული აქ? ზედმეტ კითხვებს ნუსვამთ ბიჭო. კაი რა, თქვენ რაში გაწყობთ ამათი გაბლატავება? ბოლოს რო ყველას მოგვინელებენ, რა გონიათ? თქვენ არ მოგადგებიან? ვინ უნდა მოგვადგეს ჩემი ნენეზე? მეფეები ვიტვიქნებით, პრივილეგიები გვექნება ძმაო, ლუდი, სემიჩკა. კროკოდილი ჩემი ნენეზე. კაით რა ბიჭო, ტეხავს ადამიანები მაინც არ იყოთ. ეგრეა ძმაო, ვინც მეც განაგვიხდის, იმას შეუძრებით. რა გიკვირთო, დილას ბულბულით ვიწყებ, შუა დღისას 4 ლარიანი კონიაკით ვაგრძინებ ჩემი ნენეზე. საღამოს ბიო, მე ჩემი თავი არ მადარდებს ძმა და ქვეყანა და პლანეტა სულ სირზე არ მგინია ჩემი ნენეზე. ბატონებო, დროა გავერთიანდეთ. აქ ყოფნით და ლოდინით არაფერი გამოვა. მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ ეს არსებები რობოტები არიან და ჩვენი პლანეტის დასაკუთრება აქვს გადაწყვეტილი. აქ თუ დავრჩით სამუდამოდ, ხეებს ვიღამიაჯვამს მერე. მე ვიცი, რომ ამას არ დაუშვებთ. ჩემთან ხართ? მისდეთ და შევედი, ვინც არ არის ძმაო, გავაძრო ნაჯახი. გია, რა გაყვირებს ბიჭო? ჩაიჯვი. ეგი ვინა, ბიჭო? გია, კაი რა ბიჭო, რა კაი რა. უი ძმა, გეთქვა ძმა, გეთქვა და არ ჩავიჯოთ. ვაიმე, ჩაჯმაცრა პოეტურია ხამკაც. ნელაიარე ბიჭო. აი ბიჭო, დამშვიდდი, იქნებ სად დედის ყნაში ეჩქარება? ბიჭო, ეგ კი არა, რას ვაპირებთ? ვაფშე ვინ არიან ის ორი ტიპი? ასე არა ვარ ბიჭო, ვიღაც SDI-ის აგენტი ვარო. SDI? ეგ რა ორგანიზაციაა? სროგ გამოვლილ დილეტანტთა ალიანსი, რა ვიცი მე? ისმინე, მაგათ რა უნდა ჩვენს უფეხებზე უნდა დავიტიროთ. გაქცევა და დათესვა თუნდაც დაითესონ. ჩვენ ჯობია ამ ხალხს დავეხმაროთ. ვალდებულები ვართ იმის მერე რაც აქაურობას დავმართეთ. ბიჭო, ეგ მეც ვიცი, რომ უნდა დავეხმაროთ, მაგრამ ამ რობოტებზე პირველად გავიგე კაცო. ამდენი ხანია აქ დავყიალობთ და ვერ ვიგე პრინც დავეხმარო, რა გამოძიება ჩავატარო, ვერ გავიგე. ერთი წუთი. პრობლემა გვაქვს, დევიშვილს ბულდოზერი და უქირავებია სახლის გასანადგურებლადა. შეაჩერეი მერე. 5 წუთი გადარჩა ბატარეის ბოლომდე ავსებამდე. პროექტი ლეგიონი უნდა ამოქმედდესა. მივდივართკო ბიჭო, მივდივართკო, მაცადეი. შეჩერდი, სახლი არ დაშალოთ. სახლი არ დავშალოთ, მე ძმაო დამიქირავეს, მე რა ვიცი. ხოდა ჩემშვილს უმაიმუნია რაღაც, მე პატრონე მე ვარ. გამორთე ძრავა. მე კი გამორთავ ძრავას, ძმაო, მარა ბენზინი რაც ჩავასხი აქამდე მოსასვლელად, საწვავს დედა აქვს მოწყული, ძმაო, საწვავს დედა აქვს მოწყული, ძმაო, წვეთი აღარაა ბაქში, ძმაო, ამის ხალას ტოითი და გორება კიდე არ შეიძლება. აუ აგინას გაურე ბენზინის ფულს, ხო? და კოკე დროზე ძრავა და ეს სახლი მიწასთან გაასწორე. პოლიკარპე, სარდაფიდან როგორ გამოაღწიეთ? დიალოგების დრო არაა, პოლიკ. ეს სახლი უნდა განადგურდეს. როსტომა, სამჯერ მეც გადაგიხდი. დროზე დაკოკე ეგ ბულდოზერი და დაშალე სახლი. სამჯერ მეც. მე ამის მეტი რა დამიშლია და ჩამომიქცევია ძმაო. ერთხელ ძველი სახლი უნდა დამეშალა ისე. რომ მივედი შენობა ამერია და გლიჯე ქორწინების სახლს. პატარძალი შემთხვევით ბულდოზერზე წამოეგო მერე სიძიატრაკებ და პატარძალს დედა აქვს მოწყული. პატარძალს დედა აქვს მოწყული არქაშულ გოგოს მე ვერ მოვიყვანო ცოლადო. შეხვარ ძმარავს ბიჭო. აქ შენი ტრაგიკული ბექსტორის მოსაყოლად კი არ დაგიძახე. დროზე დაკოკე. კიდევ ერთხელ გეუბნებით ბატონო.
სახლის მესაკუთრე მე ვარ. თუ ამ შენობას რამე დაუშავდება, გიჩივლებთ და სამჯერ მეტის გადახდათ ციხეს ვერ აგარიდებთ. ბლა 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 ბლა. ნუ უსმენ ამას რობოტია. მაგის ემოციური ლეველი Windows 98-ზე მაღლა არ დგას. ჰეი, სად დაიკარგე? დღეს ქალაქი არ უნდა გუთვალიერებინა? თავიდან მომწყდი ჯოჯოხეთის მოციქულო. რა? შენ გონია არ ვიცი რომ სამეგრელოდან გამოგზავნილი აგენტი ხარ? შენ ფლომასტერებს ხო არ იყნოსავ, რაებს მელაპარაკები? პოლიკ, ამის დრო არა ახლა. დროი ზოგადად არაფრისი აღარ დარჩა. რაო, ეგ რას ნიშნავს? დიდი ხანია რობოტებმა მთელ სოფლიოში ბაზები განალაგეს, რომელსაც ენერგიით მუხტავენ. ვერაფერი გავიგე. ვერ გაიგეი? მე აგიხსნი მაშინა. პროექტი ლეგიონი იწყება. მა 1 2 და 3 რაღაცა ხდება. მოგესალმებით, მე თენგო შუკაკიძე ვარ, იგივე შემოქმედი და გთავაზობთ 3 თვიან კურსს, სადაც Adobe After Effects შეგასწავლით, რაც საშუალებას მოგცემთ, რომ შეიძინოთ ახალი პროფესია. შეიძლება გაგიჩნდეთ კითხვა: რა ჯანდაბად მინდა After Effects-ის საერთოდ? რა შეუძლია motion designer-ს? After Effects გამოყენების ფართო სპექტრი აქვს. მისი დახმარებით შეგვიძლია შევქმნათ ვიზუალური ეფექტები. შეგვიძლია შევქმნათ ანიმაცია და პიქსელების ერთობლიობას სული ჩაობეროთ. პარტახული ენერგია დაბრუნდა. მე დაგეხმარებით იმ გიჟურ სივრცეში შეაბიჯოთ, რომელსაც ციფრული მედია ქვია. შეისწავლოთ After Effects-ის საფუძვლები და გაიგოთ თუ როგორ მუშაობს ეს საოცარი ხელსაწყო. კურსის ბოლოს კი თითოეულ მოსწავლეს ექნება შესაძლებლობა შექმნას მისი პირველი ანიმაცია და ასევე მიიღოს სერტიფიკატი. კურსი 3 თვეს გაგრძელდება. ადგილზე დაგხვდებათ გამართული კომპიუტერები, სასიამოვნო გარემო და რა თქმა უნდა მე. დაინტერესებულმა პირებმა დააკლიკეთ ვიდეოს აღწერაში ან აპინულ კომენტარში მითითებულ ლინკზე. შეავსეთ თქვენი მონაცემები და ჩვენ თავად დაგიკავშირდებით, მოგაწვდით დეტალურ ინფორმაციას და ასევე სილაბუსს. მადლობა ყურადღებისთვის, მალე შევხვდებით.